არის კატეგორია ათიათასზე ვითავთ და ეს საწყალხალს კიდე 226 ლარი საარსებო წყარო ეს სასაცილოა 2022 წლის იანვარში წინათ ფესთან შედარებით საარსებო მინიმუმი 2.60 თეთრით გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით გასულ თვეს შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 226 ლარსა და 20 ცენტს შეადგენდა. მაშინ როცა 2021 წლის დეკემბერში ეს მაჩვენებელი 223 ლარი და 50 თეთრი იყო. 2021 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი 2022 წლის იანვარში შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 30 ლართა და 60 თეთრითაა გაზრდილი. 2021 წლის იანვარში საარსებო მინიმუმი 195 ლარს და 60 თეთრს შეადგენდა. მონაცემები გოლში რიგითმა მოქალაქეებმა შეაფასეს მათი განცხადებით. საქსტატისტიკის შედეგები რეალობას არ შეესაბამება, რადგან გაზრებული პროდუქტების ფონზე 226 ლარი თვის განმავლობაში არსებობისათვის საკმარისი თანხა არ არის და ადამიანს თავის სარჩენად სულ მცირე 500 ლარი მაინც სჭირდება. Da ძალიან საარსებო წყარო თეგარი ძალიან დაბალი ხელფასი იმიტომ რომ იმის და მიუხედავად რა ფასებია ახლა ხალხი მაინც წვალობს წელებზე ფეხსი დგავს რომ რაღაცა მინიმუმი იშოვოს იმის გარდა რასაც ხელფასი აძლევს მაგრამ იცით რა არის ყველაზე საწყენი თითქოს და ადამიანი მიეჩვია ყველაფერს იცით ეს მაყოფილდება იმით, რასაც შესთავაზებს ეს ადამიანის თუნდაც ხელისუფლება, თუნდაც სამსახური, თუნდაც ის კერძო მესაკუთრე და ამ ხალხი ეჩევა ამას და ეგ არის საწყენი. ცოტა არის, აბა რა უნდა ვთქვა. ას გეყოფა. აი 150 მანეთი ახლა მივეცი წამაში, 150 მანეთი. რამდენი გჭირდება თვის განმავლობაში ნორმალური არსებობისათვის? Ama rağmen razı razı gayet yaparım neyine gidiyor. Hep kutasını alayım ayı çavrı olarak konuş adamı yasa. Samarı çok ufada gidiyor. Kumarı sıkar o gör arayız. Ekhalelami sonra silahı ise çamla dimi dem tu çişe ve dikta. Kama ve disa iç avi de yapıp tükürü. Ta ucelep tutsa ta hansik ne bak gamo sordes bu gomara o barağa çime de bir guak da. İknim gamo sordes. Rogor arayış bir o şakmarı şi tanha amgaçire başı. Rogor çetkli uke diye kola pes. როგორ არის? აი ახლა 100 ლარი მაქვს უკისა და რა დღეში ვარ ისე გადავიხადო. არა და ის გოჭები მყავს და ის რო ადამიანთო ისა დაჩივდებოდნენ. ძალიან ჭირდება ადამიანს ერთი თვის განმავლობაში თავის არჩენ. მცირე 500 ლარი მაინც არ უნდა იყოს კაცო. სულ მცირე. ელემენტარული არ უარფი შემოსავალი არა ადამიანს. რა არის პენსია? თან რაღაცა გამოტარული შესხი რაღაცა და უკვე როდის შესხი გამოიტარე რაღაც დავფარე. ვიჯახი დავტომებ კი მაგრამ რო არა მაქვს როგორ დავტოვო? ძალიან ძვირია ყველაფერი. ყველაფერი. ტანსაცმელი, საჭმელი, სულ ყველაფერი. ეხლა ცოტა ზეთმარა იყო, მაგრამ რა აზრი აქვს? რა აზრი აქვს მითხარი? აი რა უნდა ჭამო უკვე ადამიანმა, აღარ იცი რა. 300 ლარი მაინც ხო უნდა ადამიანს მინიმალური. ძვირი არის და ვიცი თუ ეხლა დარეგულირდება, შეიძლება დარეგულირდეს, რა ვიცი. იმედი გვაქვს რომ დარეგულირდება ეს ფასები თორედ ჯერჯერობით ეს ავადმყოფობა ეს გაჭირვება ხალხიც აღარ ამოძრავს ხედავ ქუჩაში რა ძალიან ძიმე სიტუაცია ჯერჯერობით ძიმეა სიტუაცია როგორ არის წამლები რა ღირს ჯერა და მე კიდე როგორ არის საკმარისი საინტერესოა ჯერ წამლები რა ღირს მე აღარ ჭამ აღარ გვინდა ა? თანდაიქ ჯერდება თვის განმავლობაში აი მე შვილო 1000 ლარიც არ ამყოფნის მთელი ოჯახი ჩემკისერზე საარსებო მინიმუმის გამოთვლის მეთოდოლოგიაზე საუბრობენ სპეციალისტები. ეკონომიკის დოქტორი ირაკლი მაკალათია ამბობს, რომ საარსებო მინიმუმის გაზრდაზე გავლენა იქონია საკვები პროდუქტების გაცვირებამ და ინფლაციამ. საარსებო მინიმუმი გამოითვლება მინიმალური სასურსათო კალათის ღირებულებიდან, მინიმალური სასურსათო კალათა შედგება 40 დასახელების პროდუქტისგან, რომელთა დღიური კილოკალორია შეადგენს 2300 კილოკალორიას. წლების განმავლობაში არ იცვლება პროდუქტების ჩამონათვალი, გვაქვს უცვლელად აღნიშნული 40 დასახელების პროდუქტი. შესაბამისად, ეს პროდუქტები ვერ მოქმედებს ფასებზე და ვერ მოქმედებს საარსებო მინიმუმზე. საარსებო მინიმუმის ზრდაზიან შემცირებაზე მოქმედებს მხოლოდ და მხოლოდ ფასები და მოქმედებს ინფლაცია, როდესაც გვაქვს ქვეყანაში მაღალი ინფლაცია, როდესაც პროდუქტებზე ფასები იზრდება, ეს ავტომატურად აისახება აღნიშნული 40 დასახელების პროდუქტზე, რაც იწვევს
რეალურად საარსებო მინიმუმის გაზრდაზე. პირიქით, როდესაც გვაქვს ფასების შემცირება, ეს ამცირებს შემდეგ უკვე საარსებო მინიმუმს და რეალურად, როდესაც საარსებო მინიმუმი იზრდება, ეს არ ნიშნავს, რომ მოსახლეობის ცხოვრების დონე იზრდება. უბრალოდ ფასები გაიზარდა აღნიშნულ პროდუქტებზე, რამაც გამოიწვია შემდგომ უკვე მინიმალური სასურსათო კალათის ღირებულების ზრდა და აისახა საარსებო მინიმუმის ზრდას. Ცნობისათვის საარსებო მინიმუმი მინიმალური სასურსათო კალათის საფუძველზე დგინდება, რომელიც კვების პროდუქტების გასაზრდელი ნორმატიული კალათა. ის შეიცავს შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის ნორმალური სიცოცხლის და შრომისუნარიანობისათვის ფიზიოლოგიურად აუცილებელი საკვების რაოდენობას, ასევე ნახშირწყლების და კალორიულობის მინიმალურ ოდენობას.